სახელებზე და კანდიდატებზე საუბარი, დღევანდელი შეხვედრა ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმის განხილვას სტრუქტურულად სწორად როგორ იქნება მთავრობის ჩამოყალიბება, ანუ რა უწყებები გჭირდება, რომ მივახციოთ იმ მიზანს, რა მიზანით გუშინ გაცხადა. მიზანი არის ძალიან კონკრეტული, ის რომ გადაწყვეტილებების მიღებასა და მოსახლეობის მიერ სერვისების მიღების დრო შემცირდეს, იყოს ბევრად უფრო ეფექტური მუშაობა. ძალიან გვაქვს ჩვენ გარკვეული სირთულეები ამ კუთხით. ჩვენ ვაცხადებთ გარკვეული პროგრამების დაწყებას, გარკვეული სიახლეების შემოტანას და სინამდვილეში ძალიან დროში იწელება ხოლმე ასრულება და მთავარი ის რომ ეს ასრულება ასრულად იყოს ეფექტური. რა შეხვათია წუთი, თქვენი პოზიცია როგორია თეატროლოგიასთან დაკავშირებით?